ეთერში ახალი ამბები 10-ზე და მოკლედ ანონსებიდან შეიტყობთ თუ რას ნახავთ დღეს. საიდუმლო შეხვედრა თელავის უნივერსიტეტში და ბრალდებები, რატომ მოყვახმავიანი განცხადებები ადმინისტრაციის ხელმძღვანელის არჩევას. საიდუმლო შეხვედრები იმართება და ეს ემსახურება მხოლოდ იმას, რომ მოახდინონ ზეწოლა აკადემიური საბჭოს წევრებზე და თავიანთი სასურველი კანდიდატის გაყვანა. ამ სხვა კანდიდატებს მოუსწრონ თანაბარი საარჩევნო პირობები. წერილი მთავრობას რატომ ითხოვენ თუშები ახმეტის მუნიციპალიტეტიდან გამოყოფას? გადასახადის ამოღებაზე მუშაობს მხოლოდ მუნიციპალიტეტი და სხვა ყველაფერი დანარჩენი რაც ეხება დაცული ლანდშაფტის, რომელიც უნიკალურია თუშეთის რეგიონში, ის რომ მეცხვარეებში რაც სამოქმედო დღეს არ წყალი აქვს, რა პირობებში ცხოვრობენ, რა სოციალურ პირობებზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, როდესაც წელიწადში ერთხელ ან ორჯერ ჩადიან იქ რაიონის წარმომადგენლები და ნახულობენ იქ რა ხდება და რა პრობლემები აქვს მეცხვარეებს. კახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში დასრულებული რეორგანიზაცია და თანამდებობების დასაკავებლად გამოცხადებული ახალი კონკურსი. საღამო მშვიდობისა ვიწყებთ დღის მთავარად საათიან გამოშვებას. სტუდიაში თამარ გორხელაშვილი მუშაობს. დღეს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიურმა საბჭომ პაატა გოცილიძე ადმინისტრაციის ხელმძღვანელად აირჩია. მანამდე კი უნივერსიტეტში განათლების მინისტრის, რაიონის მაჟორიტარი დეპუტატის გელა სამხარაულის და თელავის გამგებლის მოადგილის გასაიდუმლოებული შეხვედრა შედგა, რასაც ლექტორთა ნაწილის ხმაურიანი განცხადება მოყვა. მე არ მგონია რომელიმე უნივერსიტეტი ასე იყოს ასეთ მდგომარეობას ჩაყენებული განათლების სამინისტროს გარდა ზეწოლა ჩვეულებრივი ამბავი აქვს. თელავის უნივერსიტეტის ლექტორის ინფორმაციით უმაღლეს სასწავლებელში საიდუმლო შეხვედრები იმართება და მის ავტონომიაში წერებიან. კულტურისა და სპორტის სამსახურის უფროსი ნოდარ ლავიტაშვილი ეჭობს რომ ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი ჰამლეტ რაზმაძე თანამდებობიდან იძულებით გადააყენეს. სასურველი კანდიდატის შესარჩევად კი აკადემიურ საბჭოზე ზეწოლა სახდენენ. განათლების სამინისტრო და ზეწოლის გამო კაცი იძულებული გახდა წავიდა თანამდებობიდან. ბაცილის კაცის სამსახურიდან ვადამდე ადრე შეუწოდეს უფლებამოსილება და ეხლა მოყავთ სხვა ესეთ უხეში დარღვევით. არის ზეწოლა იმასთან დაკავშირებით, რომ გააკეთონ არჩევანი ის, რაც მათ სჭირდებათ და არა ის, რაც სჭირდება უნივერსიტეტს. აი ეს არის. ეს არის უხეში დარღვევაში და უნივერსიტეტის ავტონომიისა და მისი დამოუკიდებლობის. არავის არ აქვს უფლება და ეს არის პირდაპირ გეტყვით უფლებამოსილების გადამეტება. იმ მუშაკების ხედა რომლებიც აქ დადიან თვეების მანძილზე და გუშინ აქტიზანდებოდნენ ეს მუშაკები ზანდებიან განათლების სამინისტროს მუშაკები. გუშინ საღამოს თელავის უნივერსიტეტში მოულოდნელად განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე გიორგი შერვაშიძე უნივერსიტეტის რექტორთან და თანამშრომლებთან შესახვედრა ჩამობძანდა, თუმცა მედიისთვის ამის შესახებ ინფორმაცია არ მიუწოდებიათ. დღეს გაირკვა რომ ამავე შეკრებას ესწრებოდნენ მაჟორიტარი დეპუტატი გელა სამხარაული და თელავის გამგებლის მოადგილე დავით ნაპირელი. თესავში გამართული ამ შეხვედრის შესახებ უნივერსიტეტის პრესამსახურისთვის არაფერი უთქვამთ. რადგანვე არ ვიყავი ინფორმირებული ამ შეხვედრის თაობაზე, ბუნებრივია მე ვერ ვაცნობე მედია საშუალებებს და შემდგომ მიიღო ისეთი სახე, რომ რაღაცა საიდუმლო შეხვედრა იყო. სწორედ ამაზე კარგი პიარი რა უნდა იყოს, რომ სამინისტროც, დეპუტატიც და უნივერსიტეტიც და ხელმძღვანელობაც რაიონის მიდიან, ათვალიერებენ ამ კორპუსებს. თელავის გამგებლის მოადგილის ინფორმაციით კი ამ შეხვედრაზე მხოლოდ უნივერსიტეტის მომავალზე იმსჯელეს. ეს შეხვედრა იყო სამუშაო შეხვედრა. აქ იყო რამოდენიმე სტრუქტურა ჩართული. მეოთხე კორპუსი დაზიანებულია სახურავი და მის შეკეთებასთან დაკავშირებით შევისწავლეთ რა ბაზა შეიძლება გაკეთდეს აგრარული კუთხით უნივერსიტეტის განვითარებისთვის. დღეს ნაშუადღებს უნივერსიტეტში აკადემიური საბჭო შეიკრიბა და ადმინისტრაციული ხელმძღვანელის კანდიდატად თესაუს ყოფილი რექტორის ძმა პაატა გოცირიძე შეარჩიეს. თუხალ წარმომადგენელთა საბჭომაც მას ფარული კენჭისყრით მხარი დაუჭირა თანამდებობაზე დანიშნავენ. მიიჩნიეს აკადემიურმა საბჭომ მის მიერ წარმოდგენილი კონცეფცია, სამოქმედო გეგმა, გამოცდილება და ეს ყველაფერი იმსახურებს იმას, რომ მას შედარებით უპირატესობა მისცემოდა. უნივერსიტეტი, რა თქმა უნდა, მოკიდებელი უნდა იყოს, სტუდენტები და პერსონალი ერთად უნდა მართავდეს, რა თქმა უნდა. მე ვთვლი, რომ გარიდან ჩარევები არ არის სწორი. გარიდან ყველანაირი ჩარევა, ეს მე ვფიქრობ, რომ კანონის დარღვევა იქნება.
პაატა გოცირიძესთან ერთად კონკურსში მონაწილეობას კიდევ ორი კანდიდატი იღებდა: გეოგრაფიის მეცნიერებათა დოქტორი თამარ ზუბიტაშვილი და ლექტორის მოადგილე ალექსანდრე ყვირელაშვილი. Тушеби საქართველოს მთავრობისგან ახალი თვითმართველი ერთეულის შექმნას ითხოვენ მათ თუშეთისა და თუშებით დასახლებული სოფლების ახმეტის მუნიციპალიტეტიდან გამოყოფას ურთ. შესაბამისი წერილით მთავრობას პარლამენტის თავმჯდომარესა და სხვა სახელმწიფო უწყებებს თუშების სახელით ასოციაცია თუში მეცხვარეს ხელმძღვანელმა ზურაბ მურთაზაშვილმა უკვე მიმართა. Тушеби ცენტრალური მთავრობისგან თუშეთისა და მისი მიმდებარე სოფლების ახმეტის მუნიციპალიტეტისგან გამოყოფას და ცალკე თვითმართველ ერთეულად ჩამოყალიბებას ითხოვენ. მათ შესაბამისი შინაარსის წერილი საქართველოს მთავრობას უკვე გაუგზავნეს, თუმცა პასუხი ჯერ არ მიუღიათ. ასოციაცია თუში მეცხვარეს ხელმძღვანელი ზურაბ მურთაზაშვილი განმარტავს, რომ თუშეთს ცალკე ერთეულად ჩამოყალიბებისთვის საკმარისი რესურსი აქვს. 48000 მოსახლეობას ითვლის ძველი აღწერებით ახმეტის მოსახლეობა. აქედან საკუთარი შემოსავლები, რამდენადაც მე მითხრეს ბოლო მონაცემები, საკუთარი შემოსავლები, რასაც ეხდის ახმეტის რაიონის მოსახლეობა ბიუჯეტში, ეს არის 1,400,000. მუნიციპალიტეტი, რომელზეც არის ლაპარაკი და რომელიც შესაძლებელია, რომ გამოეყოს ახმეტის მუნიციპალიტეტს, მას ექნება თვითკმარი ბიუჯეტი. ამასთან თუშები ძველი და მოქმედი ხელისუფლების მუშაობით უკმაყოფილოები არიან. ისინი ამბობენ, რომ მათთან ახმეტის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა არ ჩადის და არც პრობლემებით ინტერესდება. ის ყურადღება, რომელიც დღეს უნდა ჰქონდეს ასეთ უნიკალურ ბიოსოციალურ ფენომენს, როგორიც არის თუშეთი ალვანი შირაქსამუხის ბიოკომპლექსი, ეს შეუძლებელია, რომ ამ რაიონის დღეს არსებული მუნიციპალიტეტის ფარგლებში ეს მისაწვდომი იყოს. საუბარი ყოველთვის არის მხოლოდ და მხოლოდ გადასახადების შემოღებაზე. ბოლოს დადგა საკითხი, რომ გადასახადის ამოღებაზე მუშაობს მხოლოდ მუნიციპალიტეტი. თვითმართველობის საკითხებზე მომუშავე ექსპერტი განმარტავს, რომ ახალი თვითმართველობის კოდექსით მხოლოდ 7 თვითმართველი ქალაქის დამატება იგეგმება. ვერავერ მოხდება ჩამოყალიბება მუნიციპალიტეტის ჩამოყალიბება, იმიტომ რომ თავდაპირველად იყო უფრო მასშტაბიანი რეფორმა, ანუ დაგეგმილი ახალი მუნიციპალიტეტების ჩამოყალიბების კუთხით, მაგრამ პარლამენტმა ამჯერად ესეთი გადაწყვეტილება მიიღო, რომ მხოლოდ 7 თვითმართველი ქალაქი დაემატება არსებული მუნიციპალიტეტების რაოდენობას. უნდა აღინიშნოს, რომ თვითმართველობის კოდექსის კანონპროექტში ერთ-ერთი მუხლი სწორედ თვითმართველი ქალაქების მიმდებარე სოფლებისგან თემების ჩამოყალიბებას გულისხმობდა, თუმცა აზრთა სხვადასხვაობის გამო ეს მუხლი კანონპროექტიდან უკვე ამოღებულია. ხმაური იყო დღეს დილით გურჯაანში 9 აპრილის ქუჩაზე, სადაც საახსრულებო ბიუროს თანამშრომლებმა იპოთეკური სესხით გადაუხდელობის გამო ღვინიაშვილების საკუთარი საცხოვრებელი სახლიდან გამოასახლეს. მომხდარის დეტალებს მაია აროთინოვი გაგაცნობთ. დღეიდან ქუჩაში კიდევ ერთ ოჯახს მოუწევს ცხოვრება. გურჯაანელი ნუნუ და ზვია დღვინაშვილები კერძო იპოთეკარებმა 2000 ლარის სანაცვლოდ საცხოვრებელი სახლიდან გამოასახლეს. იმის მიუხედავად, რომ მათ აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომლებს პროცესის ერთი კვირით შეჩერება სთხოვეს. მეუბნები, ნუ გამოასახლე, უნდა გავყიდო. გაყიდე, მაიყვა კლიენტი და გაყიდე, და როცა გაიყიდე, გავალ და წავალ, მაგრამ არ ასვიზა. არაუ, გამოდით, მე კრიტე უნდა დავადო, გინდა თუ არა. მეუთხა რა გეიქაც იყო აგენ ბინდაში, გამაიყვანე სარაიაში ჩასვე. იბინა კიდე ინგრე ჩამაინგრა, რომ არც არავინ ჩასახლა, არც არავინ იყიდა და ინგრე დაინგრა ის ბინა. უარხო არ ვამუთა რაღაც. არა ვა პენსიაზე შეხედავთ, ამოტოლარი სასანახები მყანა და უცხოდ ვერ იმას ვაკეთებ. იპოთეკარებისგან დაზარალებული ღვინაშვილების დახმარებას მეზობლები აპირებენ. ამიტომ ისინი აღსრულების ბიუროსგან გამოსახლების გადავადებას ითხოვენ. აი ამ ცივ ზამთარში ნუ გამოიყვანენ. ნუ გამოიყვანენ და სიამოვნებით, რასაც შეძლებ, შეძლების დაგვარად, ყველა დავეხმარებით, რომ აი ამ ავადმყოფ კაცს სახლი შერჩეს. თუ არა, რაც გადახტილი აქ მოიტანოს ის ფული და აი ხალხის წინაშე დადოს. ღვინაშვილებმა საცხოვრებელი სახლი კერძო იპოთეკაში 2012 წელს ჩადეს. ოჯახი ამბობს, რომ თანხის ნაწილი გადახდილი ჰქონდათ. იმ ქალბატონმა კი, რომლისგანაც ღვინაშვილებმა 2000 დოლარი ისესხეს, კომენტარის გაკეთება მედიასთან არის სურვა. იმდენი ყანია, რა შეგაინტერესებს თქვენი საერთოდ?
ჟურნალისტი ვალდებული არ არა რომ თქვენ რამე გითხრათ. მაგის ვალდებულება მე არ მაქვს კანონით რა და თქვენ არ გაქვთ უფლება რომ მომთხოვოს ეს ყველაფერი. ყველაფერი კანონისგან ხდება ჩემო კარგო. მიგდანით საჯარო რეჟში ეს არის გასაჯაროებული საბუთები ამოიღეთ იქიდან და ნახეთ. ღვინაშვილების სახლიდან დღეს აღსრულების ბიუროს თანამშრომლებმა გამოასახლეს. კახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში რეორგანიზაცია დასრულდა, გამოშვებაში ასევე ნახავთ. პრიორიტეტები და ღონისძიებები დისკუსია თელავის ბიუჯეტზე. დღევანდელი შეხვედრა ეძღვნება თელავის 2014 წლის ბიუჯეტს, რომელმაც უკვე გაიმცა და გარკვეული ცვლილებები, ანუ ბუნებრივია მოსახლეობის საინტერესოა არა მარტო ბიუჯეტის პროექტის შედგენის პერიოდი, როდესაც ხდება გარკვეული პარამეტრების შედგენა, არამედ საინტერესოა უკვე დამკვიდრებული ბიუჯეტის განხილვა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს კიდევ ერთი პროექტი გურჯაანში მუხის კასრების მწარმოებელი ქარხანა ამუშავდება. განვაგრძობთ გამოშვებას. კახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში რეორგანიზაცია დასრულდა. თანამდებობების დასაკავებლად კონკურსი მოგვიანებით გამოცხადდება. ადმინისტრაციის თანამშრომლები კონკურსის გამოცხადებამდე მოვალეობის შემსრულებლის სტატუსით იმუშავებენ. შეგახსენებთ, რომ რეორგანიზაციის დასრულებამდე თანამდებობები დატოვეს გუბერნატორის მოადგილეებმა გიორგი ბოტკოველმა და პეტრე კიკნაძემ, ასევე სამსახურის უფროსებმა შაქრო ტერტერაშვილმა და ნათია კაციაშვილმა. დღეს თელავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თელავის ოფისისა და ცენტრის ინიციატივით 2014 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის შესახებ დისკუსია გაიმართა. შეხვედრის მიზანი თვით მართველობის საქმიანობაში საზოგადოების ჩართულობის გაძლიერება, კერძოდ კი თელავის მოსახლეობისთვის უკვე დამტკიცებული ბიუჯეტის გაცნობა იყო. შეხვედრაზე ის ცვლილებები, პრიორიტეტები და ღონისძიებები მიმოიხილეს, რომელიც ბიუჯეტის მიხედვით განისაზღვრა. დისკუსიას ადგილობრივი თვითმართველობის ფინანსური სამსახურის საბიუჯეტო კომისიის არასამთავრობო სექტორისა და სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრნენ. დღევანდელი შეხვედრა ეძღვნება თელავის 2014 წლის ბიუჯეტს, რომელმაც უკვე გაიმცა და გარკვეული ცვლილებები, ანუ ბუნებრივია მოსახლეობის საინტერესოა არა მარტო ბიუჯეტის პროექტის შედგენის პერიოდი, როდესაც ხდება გარკვეული პარამეტრების შედგენა, არამედ საინტერესოა უკვე დამკვიდრებული ბიუჯეტის განხილვა, იმ ღონისძიებების თქვათ მოსმენა და განხილვა კიდევ ერთხელ, რომლებიც გათვალისწინებულია 2014 წელს. ზოგადად ბიუჯეტის განხილვა ნებისმიერ დროს უპრიანია, ნებისმიერ დროს შეიძლება ამის მოწყობა, იმიტომ რომ სოციალური ორგანიზმია და ის იცვლება წლის განმავლობაში, ცვლილებები შედის. ამდენად ეს საინტერესოა, მოქალაქეებიც დაინტერესებულები იქნებიან, ეს შეიძლება ასეთ შეხვედრებზეც შეუძლიათ მათ საკრებულოს ხდომასაც დაესწრონ და იქ მოისმინონ ბიუჯეტის საკითხები. გურჯაანში მუხის კასრების მწარმოებელი ქარხანა ამუშავდება. 90-იანი წლების შემდეგ საქართველოში კასრების წარმოება კვლავ დაიწყება. მშენებლობა გურჯაანში მექანიკური ქარხნის ტერიტორიაზე მიმდინარეობს. იგი თანამედროვე ტექნოლოგიებით იქნება აღჭურვილი. სააქციო საზოგადოება პროფესიონალური მეღვინეობის პროდუქტები საწარმოს თებერვალში გახსნის. თემაზე ერთლად ეკა თეთრაძე გიამბობთ. მამაჩვენს უყურები აღვიდგინე, როგორ აკეთებს და ყველა პროცესი აღვიდგინე და დავიწყე. ვასილ მამათელაშვილმა ბავშვობაში მამისგან ასწავლი ხელობა სამი წლის წინ გაიხსენა და ახლა მუხის კასრებს ამზადებს. მართალია შრომატევადია და კლიენტიც ნაკლებად ტყავს, თუმცა ის უპირატესობა, რაც მუხის კასრში დამზადებულ სასმელს აქვს, აფიქრებინებს, რომ მალე მასზე მოთხოვნა გაიზრდება. მუხის კასრში უკეთესი ღვინო გამოდის, ქვევრზე უკეთესი. არომაც საძლევს, ფენოლები შეიცავს თვითონ. მუხა და იმის არომატი გამოდის. და საშუალოდ ექსპლუატაციის ვადა არის 8 წელი. ორჯერ შეიძლება იხმაროს. ქარხანა იქნება თუ კერძო პირი. ორჯერ. მერე უკვე ჩვეულებრივ გინ სტოპში ჩაუსხია, გინ სხვა ჯურჯელში, გინ პლასტმაში მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის რომელიც უნდა რაკეტეს მუხის დასრების საამქრო და საერთოდ ჩვენ გამოვუშვებთ მუხის დასრებს გერმანული და ესპანური დანადგარების მეშვეობით. მალე გურჯაანში კასრებს ხელით აღარ დაამზადებენ. 90-იანი წლების შემდეგ საქართველოში კასრების წარმოება კვლავ დაიწყება. საწარმო გურჯაანში მექანიკური ქარხნის ტერიტორიაზე განთავსდება. ქარხანას სააქციო საზოგადოება პროფესიონალური მეღვინეობის პროდუქტები გახსნის. საწარმო სიმძლავრეები წელიწადში 10,000 კასრის წარმოებასა და 20,000 კასრის აღდგენაზეა გათვლილი. ჩვენ წარმოებას დაახლოებით მარტის 15-ში უკვე გავუშვებთ და ესერი ანუ პროდუქცია მიეწოდება. პროდუქცია როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ ამერიკაში გაიყიდება და ესპანეთში.
ეს არის მალისი მომავალი და საერთოდ ერევანი და აზერბაიჯანი ხო ზედმეტია ყოველთვის იყო ჩვენი პარტნიორები და ყოველთვის იყიდულობდნენ და ეხლაც იყიდიან. საწარმოს გახსნა სოფლის მეურნეობის სამინისტროს შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტის საშუალებით გახდა შესაძლებელი. პროფესიონალური მეღვინეობის პროდუქტების ერთ-ერთი პარტნიორი კი ესპანეთში ღვინის კასრების მწარმოებელი, ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია ასპა. ეს არის საფინანსო და სოფლის მეურნეობის სამინისტროდან შეღავათიანი კრედიტი მოგცეს. ძალიან დაგვეხმარა მთავრობა ამასთან დაკავშირებით და რაც შეეხება ქარხანას, ესეთი ქარხანა არ არსებობს საქართველოში. 90 წლების მერე რო დაიხურა და განადგურდა, იმის მერე აღარც ფუნქციონირებია. გურჯაანში დამზადებული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელებისთვის უახლოესი ტექნოლოგიებით დამზადებული მუხის კასრები საქართველოს გარდა საზღვარგარეთის ქვეყნებშიც გაიყიდება. ქალთა საინფორმაციო ცენტრმა პროექტის თემთა მობილიზება საგანმანათლებლო კულტურული და სპორტული ღონისძიებების გზით ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობის პრევენციისა და აღმოფხვრისთვის ფარგლებში დღეს ტრენინგი მამაკაცური საუბრები გამართა. პროექტი კახეთის რეგიონული განვითარების ფონდთან პარტნიორობითა და ევროკავშირის დაფინანსებით ხორციელდება. შეხვედრას მოსახლეობასთან ერთად ადგილობრივი პოლიციის წარმომადგენლები და რელიგიური ლიდერებიც ესწრებოდნენ. ქალთა საინფორმაციო ცენტრი კახეთი დღევანდელი ღონისძიებაც ერთ-ერთი არის იმ ღონისძიებათაგან, რომელიც პროექტის განმავლობაში განხორციელდება და იმედია რომ შედეგს მოიტანს იმ თვალსაზრისით, რომ იქნება მოსახლეობის ცნობიერება ამაღლებული და თავიდან იქნება მაქსიმალურად არიდებული ოჯახის დაავადების შემთხვევაში. პირველი ჯგუფი დღეს ეს არის პოლიციელები, შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაგუჭირა მხარი და გამოგვიყო ეს ჯგუფი დღევანდელ შეხვედრაზე. ასევე მეორე შეხვედრა ჩატარდება რელიგიურ ლიდერებთან, არის დაგეგმილი ქალთა სხვადასხვა ჯგუფებთან შეხვედრა. ეს იქნება პირველადი კვლევის მონაცემები, ხოლო შემდგომ აი ამ მონაცემებზე დაყრდნობით შემუშავდება სპეციალური კითხვარი, რომელიც ითვალისწინებს სიღრმისეულ გამოკითხვას მოსახლეობის. ეს არის ის ფასეულობები, რომლებსაც თუნდაც ცივილიზაცია, გლობალიზაცია ცვლის ადამიანს, თუ მაგალითად გასულ საუკუნეში სხვა ფასეულობები იყო და დღევანდელ საუკუნეში ეს ფასეულობები იცვლება. და მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, უბრალოდ ადამიანს წარმოადგენა ჰქონდეს სქესზე, გენდერზე, განმასხვავებელ ნიშნებზე, თუნდაც ოჯახში ძალადობაზეა საუბარი. რაღაცა ყოველი ტრენინგი რაღაცას ცვლის რა უკეთესობისკენ. 2015 წელს საქართველოს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ყოველწლიურ შეხვედრას უმასპინძლებს. გამოშვებაშია რეგიონის გარეთ განვითარებული მოვლენები, რომელიც თამარ ჭანყოშვილმა მოამზადა. არასაპარლამენტო ოპოზიცია დიპლომატიურ კორპუსს შეხვდა. მათი მთავარი მოთხოვნა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის საარჩევნო ადმინისტრაციაში ცვლილებების შეტანაა. შეჭოთის პრინციპულად მნიშვნელოვანი არის რამდენიმე მიმართულებით რეფორმის განხორციელება. ერთი არის საარჩევნო ადმინისტრაცია, სადაც 13 და 12 წევრი ყავს ნაციონალებს საქართველოს ცნებას და ერთი წევრი ყავს ნაციონალურ მოძრაობას და ჩვენ არც ერთი. ამიტომ ჩვენ ვითხოვთ, რომ ჩვენს პროგრამა მინიმუმ თვითონ წარმოადგენელი ყავდეს, რომ არ გააყალბონ ჩვენს მიერ აღებული ხმები დათვლის დროს. 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ვერ იქნება პოლიტიკური თანხმობის პროდუქტი. არამედ ის იქნება ხელისუფლების მიერ მოწონებული და დამტკიცებული საარჩევნო კოდექსით ჩატარებული არჩევნები და ბუნებრივია დამოკიდებულებაც, ნდობითი დამოკიდებულებაც ამ არჩევნების მიმართ იქნება საკმაოდ დაბალი. დღეს არსებული სისტემა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისათვის არის შესაძლებელი. შეიძლება ითქვას, რომ ამ პროცესზე დამსაწესრიგებლობა დაგვიანებულიც კია, თუმცა მიუხედავად ამისა მიგვაჩნია, რომ სისტემის შეცვლა არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რადგან ის არსებული პრობლემები, რომელიც ამ სისტემას ახასიათებს, ძალიან ბევრი დაკარგული ხმა მართველი პარტიის დომინანტი მდგომარეობა საკრებულოში. 2015 წელს საქართველოს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ყოველწლიურ შეხვედრას უმასპინძლებს. ბიზნეს ფორუმთან დაკავშირებით სპეციალური განცხადება საქართველოს ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის რეგიონულმა დირექტორმა ბრუნო ბალვანერამ გააკეთეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ბევრი ბიზნესმენი ჩამოგზანდება საქართველოში. ეს იქნება ძალიან კარგი საინვესტიციო ფორუმი და მაგვარ დარწმუნებული, რომ ძალიან დიდ შესაძლებლობას მისცემს ეს ღონისძიება საქართველოს. მე მინდა მოგახსენოთ, რომ შარშან აღნიშნული ტიპის ღონისძიება ჩატარდა სტამბულში, სადაც საქართველოს ფინანსთა მინისტრი, როგორც IBRD-ის მართვეთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე, ისე ესწრებოდა ამ ღონისძიებას. წელს ტარდება ვარშავაში, ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას ვარშავაში დაგეგმილ ღონისძიებაზე და სწორედ ვარშავაში
იქნება ოფიციალურად წარდგენილი საქართველოს როგორც მომავალი წლის მასპინძელი ქვეყანა. საერთაშორისო უსაფრთხოების მხარდამჭერი ძალების მთავარი სერჟანტი ჯეიმს ბუკერი ჰელმანდის პროვინციაში ბაზა ლეზერნიკს ეწვია. ისაფის მთავარი სერჟანტი საქართველოს შეიარაღებული ძალების მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონის პირად შემადგენლობა შეხვდა. სერჟანტმა ბუკერმა კოალიციური ძალების მეთაურის გენერალ ჯოზეფ დამფორდის სახელით ქართველ სამხედრო მოსამსახურეებს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადა იმ საქმიანობისთვის, რომელსაც ისინი ჰელმანდის პროვინციაში ყოველდღიურად ეწევიან. იმის დადასტურება თუ რა დიდ პატივს სცემს აისაფის მართლობა, აისაფის მართული რგოლი ქართული ჯარისკაცების, ქართული სამხედროების აკყოფი ქვედანაყოფების პროფესიონალიზმს და თავგანწევას. ქართული სამხედროები პროფესიონალიზმითა და დისციპლინით გამოირჩევიან. ამერიკელი სამხედროებისთვის დიდი პატივია ქართველებთან ერთად მხარდამხარ ბრძოლა. ფიქრობ, რომ ერთობლივი ძალებით შემართებით გავაგრძელებთ საერთო საქმეს. ქართული სამხედროები შესანიშნავი მებრძოლები, დისციპლინირებული და ერთგული სამხედროები არიან. მიხეილ სააკაშვილი ტაფტის უნივერსიტეტის ლექტორია, ექს-პრეზიდენტის სასწავლებლის სტუდენტებსა და ფაკულტეტის წარმომადგენლებს შეხვდა. სააკაშვილმა ტაფტის უნივერსიტეტის პლეტჩერის დიპლომატიისა და სამართლის სკოლის სტუდენტებს სამი ლექცია ჩაუტარა. სიტყვით გამოსვლის შემდეგ კი მიღება გამართა, სადაც სტუდენტებს გაესაუბრა. დიდი ბრიტანეთის ერთ-ერთი საუკეთესო იუველირი, რომელსაც ხელის თითები არ აქვს. შუა საუკუნეების ციხე ქალაქი ნიდერლანდებში. სიახლე მაგთიკომისგან. მაგთიკინო. ბოლო 20 წლის საუკეთესო ფილმები ქართულად. მაგთიჰიტი. მსოფლიო მეგაჰიტები ქართულად. ჩვენი მაგთი. ქართული მხატვრული და დოკუმენტური ფილმები. სამი ახალი კინოარხი მაგთისაცზე. უყურეთ 30 დეკემბრიდან. გამოშვება საერთაშორისო ამბებით განვაგრძობთ. უკრაინის ოპოზიციური პარტია უდარის ლიდერი ვიტალი კლიჩკო მიიჩნევს, რომ მხოლოდ ნიკოლაი აზაროვის გადადგომა საკმარისი არ არის. მისი თქმით, 16 იანვრის კანონების გაუქმება, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების თავისუფლებას ზღუდავდა, პატარა, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაბიჯია. კლიჩკოს პარტია ასევე ითხოვს, რომ დაბრუნდეს 2004 წლის კონსტიტუცია იმისათვის, რომ ხელისუფლება ერთი პირის ხელში არ იყოს კონცენტრირებული. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ პირობა დადო, რომ ეკონომიკური უთანასწორობის დაძლევის მიზნით კონგრესის გვერდის ავლით იმოქმედებს. ამის შესახებ პრეზიდენტმა კონგრესში ყოველწლიური გამოსვლისას განაცხადა. ბარაკ ობამამ ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებული ძალადობის მატებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მიუხედავად კონგრესის მხრიდან წინააღმდეგობისა, ის იარაღის მფლობელთა მიმართ კონტროლის გამკაცრების შემოღებას მხარს უჭერს. ტეხასელი გოგონა სიკვდილს სასწაულებრივად გადაურჩა, მას პარაშუტმა უმტყუნა და 1 კილომეტრი სიმაღლიდან ჩამოვარდა. მაკენზი უიზინგტონმა მე-16 დაბადების დღის აღსანიშნავად ოჯახისგან საჩუქრად პარაშუტით გადმოხტომა მიიღო და მამასთან ერთად ოკლაჰომაში გაემგზავრა. პირველად თვითმფრინავიდან უიზინგტონის მამა გადმოხტა და შემდეგ მას ქალიშვილიც მიხვა. გოგონას პარაშუტი არ გაიხსნა, მაკენზი დაახლოებით 1 კილომეტრი სიმაღლიდან ჩამოვარდა. ხერხემლისა და მენჯის მოტეხილობით თინეიჯერი საავადმყოფოში ეთერშია საინტერესო ამბები, რომელიც უცნაურმა ბლოგმა გაავრცელა. ქალი, რომელსაც დაბადებიდან ხელის თითები არ აქვს, დიდ ბრიტანეთში ერთ-ერთ საუკეთესო იუველირადაა აღიარებული. ნიჭიერმა ქალბატონმა, რომლის მიერ დამზადებული ნაკეთობები ათასობით დოლარი ღირს, ჟურნალისტებს მოუთხრო, თუ როგორ ამზადებს სამშვენისებს. 48 წლის ანეტ გებედი ამზადებს საოცარი სილამაზის ბეჭდებს, სამაჯურებსა და ყელსაბამებს, რომლებიც ძვირფასი ქვებითაა გაწყობილი. იგი საიუველირო საქმეს სკოლაში სწავლობდა. მისი დამთავრების შემდეგ ისწავლა კოლექში განაგრძო. მე არანაირი კომპლექსები არ მაქვს თითების არქონის გამო, რადგან მე ასეთი დავიბადე და იძულებული
გახდი, მესწავლა თუ როგორ მეცხოვრა მათ გარეშე, ამბობს ანეტი. იუველირი ატარებს ტყავის სამაჯურს, რომელზეც საჭირო ინსტრუმენტს იმაგრებს და ასე ქმნის მართლაც რომ გასაოცარ ნაკეთობებს. შუა საუკუნეების ქალაქი ნიდერლანდებში, ჩრდილოეთ ჰოლანდიის პროვინციაში მდებარეობს. ევროპაში ნარდენი ერთ-ერთი ყველაზე კარგად შემონახული ციხე ქალაქია. ჯერ კიდევ მე-13 საუკუნეში ეს ქალაქი სტრატეგიულ ციხე სიმაგრეს წარმოადგენდა. მე-17 საუკუნეში საფრანგეთის მეფე ლუი მე-14 ინგლისის კიოლინისა და მილმსტერის მოკავშირეებთან ერთად ნიდერლანდებში შეიჭრა და ქალაქი დაიპყრო. იგი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და თავისი უნიკალური მდებარეობისა და არქიტექტურის წყალობით უამრავ ტურისტს იზიდავს. Kate Mussi, Alexander McQueen-ის სარეკლამო სახე გახდა. გამოშვებაში ასევე ნახავთ. თბილისის დინამო მანტალიაში პირველი საკონტროლო მატჩი გამართა. Გამოშვებას კულტურისა და სპორტის სიახლეებით განვაგრძობთ. Kate Mussi, Alexander McQueen-ის სარეკლამო სახე გახდა. ეს ბრიტანელი მოდელისა და ცნობილი დიზაინერის პირველი ერთობლივი ნამუშევარია. Kate-მა არა მხოლოდ სარეკლამო პოსტერებისთვის იპოზიორა, არამედ მოკლე ფუტურისტულ ფილმშიც მიიღო მონაწილეობა. ფოტოსესიისა და ფილმის ავტორი ცნობილი ფოტოგრაფი სტივენ კლაინია. ამერიკაში გამართულ შერეული საბრძოლო ხელოვნების ერთ-ერთ ტურნირში დეივიდ მალოლეისა და ჯონ ლოხეს შორის დაპირისპირებაში გამარჯვებული წამებში გამოვლინდა. დევიდმა ფეხის ერთი დარტყმით მოწინააღმდეგე ნოკაუტში ჩააგდო. ბრძოლა რეკორდულ დროში 8 წამში დაასრულა. ქვეყნის ჩემპიონმა და მიმდინარე გათამაშების ლიდერმა თბილისის დინამომ ანტალიაში პირველი საკონტროლო მატჩი გამართა და პოლონეთის უმაღლესი ლიგის გუნდ ბიელსკო ბიალილას ოდ პესკი ძიესთან ფრედ 1-1 ითამაშა. მომდევნო საკონტროლო მატჩს დინამო 31 იანვარს ხორვატიულ ჰაიდუკთან ჩაატარებს. ახლა კი იმის შესახებ, თუ როგორი ამინდი იქნება ხვალ. გამოშვება ამით დასრულდა, ნახვამდის.